გამარჯობა ბავშვებო, ექიმებად დაალაიქოთ. მე ვარ ახალი გოგონა, მე მქვია ნინი თათრაიძე. თუ იცნობთ ლელა თათრაიძეს, მე მაგის შვილიშვილი ვარ. და რავი, მინდა რომ დამილაიქოთ მხოლოდ ახალ ვიდეოებზე, იმიტომ ბევრჯერ ვიყავი ჩემ ძველ აკაუნტებზე და მაგაში რა ქვია, დამცინოდნენ რა დებილობა რაღაცებს დებო, რა დებილობებიაო, რა ისაო, ისაო და რა ქვია, ერთმა კიდე დამიწერა, მაგრამ მერე თქვა ბოდიში. თავის ბოლო სიტყვებზე ბოდიში თქვა და რავი, არ მომწონს რატო იქცევიან ეგრე და თუ გინდათ რომ კარგი ბავშვები იყოთ და რა ქვია, რავი, ძალიან კარგები, რა ქვია, დამილაიქეთ, დამისუბსკრაიბეთ ყველა თხოვთ, იმიტომ მერე რა ქვია, მე მაგდებს და ვეღარ ვნახავთ, თუ გინდათ ჩემი ზაზვნა რომ ნახოთ სულ. ანუ ზა მყავდა ერთი გოგონა, ერთი გოგონა, რა ქვია, ზაზუნა და ეგ ვდებდი და რა ქვია, ეგ არ ვეთამაშებოდი საერთოდ და დაბერდა ძალიან მალე რომ ვერ მივხვდი. და ახლა რა ქვია, ზუ მყავს და ერთი წელი გაუძლებს ჩემთან ერთად, ანუ 2 წელი და რა ვიცი, თუ გინდათ ხოლმე რომ ნახოთ ზუსთან ერთად რომ ვიდეოები გავაკეთო, გავაკეთებთ. ძალიან მოწყენილია დაიკო რო აღარ ყავს და ხანდახან ძალიან ცუდად იქცევა რომ თავის დაიკო ნახოს. კარგად. მიყვარხართ. ერთი ლექსი უნდა მოგიყვეთ. ერთი გოგო არის ლამაზი, მეორე გოგო არის, რა ქვია, არ არის ლამაზი. ანუ რო ელაპარაკები, იქ ვინც არ არის ლამაზი, ეგაა ძალიან ლამაზი და ვინც არის ლამაზი, ეგ ნიშნავს თუ ისე კარგად იქცევიან, ეგაა ძალიან კარგი ლამაზი, მაგრამ ხანდახან არ არის ლამაზი თავის გულის შიგნით. ვინც ცუდად ლაპარაკობს და ვინც კარგად ლაპარაკობს, ვინც ცუდად ლაპარაკობს თავის შიგნიდან, რა ქვია, მაინც კარგად ლაპარაკობს.